Ich habe mir die Kaffee. Und da wird das auch kein Rezept. Ich habe mich auch alt, ich habe mich auch nicht mehr so gut zitiert. Das hat schon Kari. Und da wird das Chemnitz aus. Ah, warum ist das Hotel sehr wild? Aber die Chemie, die ich nicht mag, weil ich mich da mit der Ratsik nehme. Aber ich habe das nachher schon wieder, oder? David. Moedit. Mindaro, ich bin doch gauchsnell. Mindaro, ich habe mich lange sicher mit gauchsnell. Und da habe ich mich wieder bewegt, aber ich habe mich nicht mehr. Ამიტომ გავარკვე და თუ ცუდი პირობები არ იქნება მე გავხსნი ჩემი ლამაზი ხელები. თუ ცუდი პირობები იქნება და გახსნელი წირვა მომიწევს. ცენტრად. Pickup Amas. An აი ამას, მაგრამ ესენი არ მომწონს ვიზუალური ისე როგორც აი ეს. Ყველა მოდელი რომელიც კონდათ აქ და ახლომახლო ფილიალებში გახსნილი და სპეციალურად. ხოდა ერთ-ერთი რომელიც 5-ში დევს და არ არის გახსნილი არის City Mall-ში რომელიც არის ფილიალის შემოსასვლელში და ეხა მივიდა City-ში. რაღაც აი ზემოდან ჩამოკონტროლებულია და ამას მაგის ნიშანია. არა, თეთრეულია. არ ჩანს არა. ой шо. სპორტ. სადა. სადა, მაგრამ. იმიტომაც არის აქ ერთი ცალი. რო აქ თუ არ იცი სად არის, იმენა ვერც მიაგნე. ვერც დაინახა. ის თადგელს უნდა იყოს ტექნიკის მაღაზია, რომ გაივლი გამოივლი, ეგრევე თვალში ხვდებოდეს. აი ბიზნეს ხალი იძახის. აი დაამი. ეს არ ვიცოდი, მიყვარს ან ეს მაღაზია სხვათა შორის. ულამაზეს თეთრეული აქვს. პირდაპირ არ დამთავრდა. აა, აქეთ არის ტექნიკის მაღაზიები.
საინტერესოვანი მაღაზია. ჰაუტა. ააა. პირდაპირ. ასასვლელია პირდაპირ. ავიდეთ. აგე, პირდაპირ. აუნა მაგრატისა და პირდაპირ. ო, ლაპასურია. ასე, პირდაპირ. თან ისეთი ცუკნა გოგო იყო. აი მე არასდროს არ შევხედავ კაცს ქალთან ერთად, რომელიც მე ხო შემათვალიერა, იკას კარგად შეათვალიერა და მე რა მოიღო მარტო ხმა. პირდაპირ. პირდაპირ. აი. ჩეთენ. ამიტომ მინდოდა სახში გახსნა, რომ მე გავხსნა, ხო და? აი, ხლა ეს. ასე მომნება. ეთყობა და ბოლოხანი უდგას და ფოცევარ. აი, ამას კი ავიღებ. ჯორცო. მე გადაიჭი. ეს ლარიანი? ხო. ეს არო. ეგ ვარგა. კი. ფიფსები წვენები პომიდორს ავიღებ. ახეთ როგორი კიტროპონებია. კიტროპონები სამწნელი. ჩურჩხელები. რა გონია პეპსი. მივდივართ პეპსიზე. ზემოთ ან ხო ეგ გამხელა მეთ არა წავედით ვიყიდეთ რაღაცები რაღაც საღაცები გაჩვენეთ რა თქმა უნდა რამე 71 ლარად კარგოში მინიმუმელმა იღირა სამგლო საჭმელები და ნუ ტელეფონით მომერმე შეაქმო. შეახახახ, ჩემი სიყვარული, ჩემი ახალი სიყვარული და ეს უნდა იყოს ჩემი დიდხნიანი სიყვარული, მარადიული, ერთ სამწელო მქონდეს ეგ მესამე ტელეფონად. აი ამის გასიძვა და არსად არ იყო ხოლმე. ეს ყვაზე იყო და ნუ ვალარიღებდა. ხო და ეხა ვინა ეს არის ჩემი საყვარელი ნაყინი. ლიმონის მარცვლები აქვს გარდა. ყვითელი რაც არის. მუსიკა ჟოლო. ზე. ოდა. ოდა. მასი. Mm-hmm.
ეს ნაოხარ. ეს ნაოხარ. ეს ნაოხარ. ეს ნაოხარ. ცედრაიო მომჟავო და რაღაცა საოცრება უბრალოდ. და ეს კიდე ერთი საოცრება, რომელიც სახში მიმყავს. რომელიც სახში მიმყავს და ჩემი მეგობარი, ჩემი მარჯვენა ხელი იქნება. შემდგომი ნუ მინიმუმ 2 წელს მანძილზე. რამდენი? 2. მაქსიმუმ 3. Ну, какая шура с орнабич. Да, види халфа, да. Орнаби пите, катави фоболот. Ифи-фи-фи, какарки. Какарки, а ситуация. Квелас, хай, я скоро пикро сачелба, шират. Какарки. Моклет, рави киде чек. Вегам. Миси удидебулесоба. Samsung-ის S23 Ultra. Уламაზესი ფლაგმანი. ეს მესამე ტელეფონად. მესამე ხო Samsung-ი მქონდა. მინდა ეს მქონდეს ორი iPhone-ი და ერთი Samsung-ი. აყიდეს უმერში. არ მოყარაფერ ეს გარანტია. აბსოლუტურად ჩემი ძალიან სამართლინოა. როგორც iPhone-ის ასე Samsung-ის, აი 5. ბატონო. ეუბნებს ის ნაჩვენებს, ის ცივი ასე ზარდი. ხას. 5. ხა, ვიცი, ლიამაცაულ. ასე დეკრო. და ადაპტერი, всё. ადაპტერი კი არა და ისა. აკუია. კაბელი. ხო, კაბელი. ადაპტერიც არა დაში. მარტო კაბელი. ჰაი. როგორც iPhone-ს ორივე თავი პატარა. Ай, всё. Найса. Номрис. Часадай. Самарч. Ой, это 500 варигерс. Асиго. Чеми მთელი წლის ნაშრომი, ნაგროვები, ჩემი დაბადების დღის და ვეღარ მოვიცმინე დაბადების დღემდე, თან იქამდე დაგეგმილი მაგ რაღაცები და მე სამ ტელეფონს ძალიან მჭირდება. აი ეს მინდა, ჩემი მარჯვენა ხელი, ვირი მარჯვენა ხელი, რო იყოს, ანუ iPhone-ები ხო ვიღებ? ამიტომ გადავიღებ ხოლმე და პლუს აი ყველაფერს ვაკეთებ, გავაკეთებ. ამიტომ არაფერს არ ჩავდე. არც ბრონი არ დავაკარი.
და აი ასე მინდა. ასე მომწონს. ვა. დავაყენოთ ამაზე. აა. ვა პირველი ვიდეო. ნუ შევატრიალოთ. და აი ეს მენატრებოდა ძალიან ეს ფუნქცია რა. შეტრიალება, შემოტრიალება, სხვა ფერებში იღებს ვიდრე iPhone. და ძალიან მენატრებოდა ეს, ჩემთვის ძალიან ისეთია. ძალიან ჩემია ეს Samsung-ის გადაღება რა. ძალიან მიყვარს. აი ასე მოკლედ, მადლობა ყველას. ვისაც გაგიხარდათ და ყველაფერი შეგეძინოთ და გწუხოთ. და სნიკერსები ვუყიდე ყველას და მარსები, ხა წაიეს კიდე. ავი, სანამ ვიღებია მე, წაიეს. ამოიღეს და იყავნა. აი კიდე პამინდორი ვარდისფერი. ეს შეჭმულია. ესენი გადავაგდო. აი ფრიდი და თუ გადავიხადე და ესენი ვიყიდე. ესენი არის ბიოფილები, ოღონდ აქ არ არის იმაში ორნაბიჩარი, მარტო ფილე და მე ფილე არ მიყვარს. საინახეთ ბარკალი. და ეს არის 15-50 კილო და 6-8 თეთრის არის ეს. ფრთები. 16-90 კილო და ეს არის 5-54. და ნიკორას ნეკნები 33.15 კილო და არის 17.65. აი ეს ძალიან მიყვარს გიჟდები და მინდა რომ კონდეს. ვიცი რომ შეიძლება გადასარევი არა, მაგრამ მინდა საუკნა. შევეცდები ის შეგავჭამ. ყვანი მინდა მოიტანა 3 კილო. მოვიტანეთ, მაგას არ გაჩვენებ. მე რაღაცა ვზე რომელიც აქციაში იყო. აი ეს 5 სალი აიღეს, აქციაში იყო და ამიღო და რა ვიცი, იმედია კაიცეა. ვერდა 5 არის, მილა. რაღაც ახალი ფირმა. აა 2 სალი ამიღე ეს სველი საფეთკი, ნუტორ ლარიჯის. და ეს მაინტერესებს ძალიან როგორია. წარფურისა. 5 და რაღაცა იყო აქციაში. ნორ ფილის დამორჩეული არომატია. ნუ ფელა არის. მაგრამ ნორმა